გვარი კი არის. პროცესები ამ თვეში ყოველ მესამე მეოთხე დღეს არის, მაგრამ არ ჩატარებულა სასამართლო საქეიფოდ წასულები. მარტო ეგენი კი არიყვნენ, მთელი ოფიცრები იყვნენ და ის შემადგენლობა. თვითონ რო დაარტყა იმ ბიჭმა, მე ამანაც დაარტყა, შეაგინა, შეუგინებია იმას, თავში ჩაურტყია, ძალიან უსამძიმრებ ოჯახს, ძალიან დიდი ტკივილია. ჩემი მაინც ცოცხალი არისა და იმისი გარდაცვლილი არის, ხო, ასე არის. Ну да, ერთი სიტყვი დაბრალდა ამ ჩემსას და რა ვიცი ახლა იქა რა მოხდა და როგორი იყო და რანაირად იყო. Ну ეს რო არაფერში არ იყო დამნაშავე ექსპერტიზამაც დაადასტურა ეს ამ